გამარჯობა. მე ლელა მასწავლებელი ვარ. ახლა ტელესკოლის მესამე კლასის ქართულის გაკვეთილია და ჩვენ უკვე მესამე ვხვდებით ერთმანეთს. ძალიან გთხოვ, მოიმარჯვე კალამი და ფურცელი და ჩაიწერე შენთვის მნიშვნელოვანი ინფორმაცია. დღეს ვისაუბრებთ საბავშვო წიგნის შესახებ. ოღონდ სათაურს ჯერ არ გაგიმხელ. წაგიკითხავთ ერთ ეპიზოდს. შევავსებთ სქემას კითხვის დღიური და ვისაუბრებთ მხატვრულ ხერხზე გაპირონებაზე. ჩვენი გაკვეთილის მთავარი თემა კი არის მეგობრობა. აი ამ ნაჭრის ჩანთაში მთავარი პერსონაჟი იმალება. იმ წიგნის მთავარი პერსონაჟია, რომელიც შენ უნდა გაგაცნო. შეიძლება ეს წიგნი უკვე წაკითხული გაქვს. შეიძლება შენს მეგობარს აქვს წაკითხული და აქედან იცი. შეიძლება ინტერნეტში ან წიგნის მაღაზიის დახლზე მოგიკრავს თვალი. როგორც კი დაინახავ ამ სათამაშოს, წიგნის სათაურიც უკვე ნათელი გახდება. მოდი ამოვიღოთ. ჯერ ქები ჩანს. ცისფერია და როგორც ხედავ, არის ირემი. დიახ, ჩვენი წიგნის მთავარი პერსონაჟი არის ცისფერი ირემი და ჩვენს წიგნსაც არჩილ სულაკაურის წიგნს ჰქვია ცისფერი ირემი. მე წიგნსაც განახებ. რატომ არ აქვს ყდა? ალბათ დაგებადა ეს შეკითხვა და ბუნებრივია. რატომ არის ასეთი დაფლეთილი? ამ ყველაფრის შესახებ გაკვეთილის ბოლოს გაიგებ. ახლა კი დაფისკენ მოაპყარი შენი ყურადღება. რას ხედავ დაფაზე? მე შენთვის დავხატე ეს ყველაფერი. მთავარი მოვლენები და ადგილები, რომელიც ამ წიგნში არის გაცოცხლებული. ცისფერი ირემი დიდ მეგობრობაზია. როგორ პოულობენ ადამიანები და ცხოველები ერთმანეთს? როგორ ეხმარებიან? შეიძლება იფიქრო, რომ ცისფერი ირემი მთავარი მოქმედი პერსონაჟია. მაგრამ ის სულ რამდენჯერმე ჩნდება ნაწარმოებში. მოქმედი პერსონაჟები არიან არის ერთ-ერთი მოხეტიალე მუსიკოსი ოლილე. აი ეს ბიჭი. ჩახმახ ფილთაზარის ძაღლი პიპა და ტყის სხვა ბინადრები. მაგალითად, კაჭკაჭები, ჩხიკვები, მაჩვები, კურდღლები და ასე შემდგომ. წიგნი ორ ნაწილად იყოფა. პირველ ნაწილში მოვლენები ვითარდება ქალაქ ტანტრაბეჩსა და ტყეში. მეორე ნაწილში უკვე ქალაქ დიპლიპიტოში, რომლის მართველი სახელია დივლი დალალე. აქ შენ ხედავ ფუნდუკს, რომელსაც ჰქვია დაჭრილი ორბი. ფიქრობ, გარკვეული წარმოდგენა შეგექმნა და კიდე უფრო მეტის გაგების სურვილი გაგიჩნდა. არ დაგვავიწყდეს ირემიც. ირმის თავი, რომლის რქაზეც ჩამოსკუპებული არის ჩიტი. ეს ერთ-ერთი მთავარი და ყველაზე ლამაზი ეპიზოდიდან არის დახატული, გაცოცხლებული. ცისფერი ირემი ასე იწყება. დაუნდობელ მონადირეს ჩახმახ ფილთაზარს გამოექცევა თავისი ძაღლი პიპა. მას ის უკვე ვეღარ უძლებს მონადირის ულმობლობას, ცუდ საქციელს, ცუდ მოპყრობას და მირბის ტყეში. აქ ნელ-ნელა ის გაიცნობს კაჭკაჭს, ჩხიკს და შემდგომ მთავარი პრობლემა ცხმიანდება. ჩახმახ ფილთაზარს თურმე ტყეში ამოუთხრია დიდი ორმო და ცდილობს, რომ ცისფერი ირემი დაიჭიროს. ცისფერი ირემი წელიწადში ერთხელ, ივნისის ყველაზე გრძელ ღამეს ჩნდება, მდინარესთან მოდის, წყალს სვამს და უკან ბრუნდება. ავტორი თავისუფლებას განიჭებს. როდესაც ის მოდის, თან ნისლში არისო გახვეული, ასე გვეუბნება. შეიძლება ეს ნისლი აძლევს ცისფერ ელფერს. შეიძლება ჩვეულებრივი ირემი არისო. შეიძლება მართლაც ცისფერი ირემი არისო. ასე ამბობს ავტორი. შენ როგორი, რომელი ვერსიაც გინდა ის ირწმუნე? და ცისფერი ირემი ცხოველებს სჯერათ, რომ არის ტყის სული. ყველა შეიკრება
და პიპას და ოლილეს დახმარებით ცისფერ ირემს გადაარჩენენ. ოღონ როგორ გადაარჩენენ? ამას შენ თვითონ მინდა რომ შენ თვითონ წაიკითხო. ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი. სანამ ერთ-ერთ ეპიზოდს წაგიკითხავდე, მე მინდა შენ გაიხსენო შენი მეგობრები. გაიხსენო როგორ დაუმეგობრდი მათ, დაუმეგობრდით ერთმანეთს. როდის ეხმარებით ხოლმე? რას გრძნობ მათ მიმართ? როგორი არის თქვენი მეგობრობა? ეძებ თუ არა ნამდვილ მეგობარს, ნამდვილი მეგობარი ხარ თუ არა შენ თავად? ლიტერატურა გვეხმარება, რომ დავაკვირდეთ ადამიანებსა და ცხოველებს შორის, ადამიანებს შორის მეგობრობას. და მოდი ნახოთ დღევანდელი ეპიზოდიც, როგორ გაგუღუებს ინტერესს და როგორ გაგვაცნობს ოლილესა და პიპას მეგობრობას. როგორ გაიცნობენ ისინი? აი ეს ეპიზოდი გადავწყვიტე, რომ წაგიკითხო. ცაცხვის ჩრდილში ჟღალ ჩოხიანი ბიჭს ცეცხლი გაეჩაღებინა. ზედ ქვაბი შემოედგა და საჭმელს ხარშავდა. პიპა შორი ახლო გაჩერდა და პირზე ნერწყ მომდგარმა თვალთვალი დაუწყო. თან ნესტოებს ბერავდა. იქნებ მიუხვდე ქვაბში რა იხარშებაო. ბიჭი ცეცხლის გარშემო ტრიალებდა. დროდადრო დაიხრებოდა, ქვაბს ჩახედავდა და ხის კოს ამოურევდა. ერთი ორჯერ გემო გაუსინჯა, მოიხარშა თუ არაო. ბიჭმა რა თქმა უნდა მაშინვე შეამჩნია ძაღლი და ძველი ნაცნობივით გაუღიმა კიდეც. პიპას მოეჩვენა, ამ ღიმილით თითქოს ანიშნა: მეგობარო, ცოტა მოიცადე, თუ არ გეჩქარება, ბარემ ერთად ვისაუზმოთო. სულ ახლოს მიცუცკდა ცეცხლთან, თუმცა მაინც ვერ მიხვდა ქვაბში რა იხარშებოდა. ნეტავი რა არისო? ცნობის მოყვარეობა ჰკლავდა პიპას. ისეთი სუნიმცემს ურიგო საჭმელი არ უნდა იყოსო. ეს ცოტა ვრცელი ეპიზოდია და შევამოკლებ და გეტყვი, რომ პიპა მოხეტიალე მუსიკოსი ოლილე ხარშავდა ძალიან საინტერესო საჭმელს სიმინდს რძეში და კვერცხი ჩაახალა და პიტნით შეკაზმა. პიპას თავიდან აიმრიზა, რომ არ უყვარდა ფაფა, მაგრამ როდესაც გასინჯა ინანა თავისი დამოკიდებულება, პირველადი შთაბეჭდილება და უფრო მეტი სჭამის სურვილიც კი გაუჩნდა. აი ახლა მოდი გავაგრძელოთ და ესე გაიცნეს მათ ერთმანეთი. ოლილემ თავისი საჭმელი უწილა და პიპას. ამასობაში ერთმანეთიც გაიცნეს. ბიჭი მოხეტიალე მუსიკოსი აღმოჩნდა. ოლილემ ქვიაო, ასე უთხრა პიპას: მოხეტიალე მუსიკოსის ცხოვრება თუ მოგეწონება, დაუმეგობრდეთ და ცხოვრების გზებზე ერთად ვიაროთო. ამის და იმის დასტურად, რომ მართლა მოხეტიალე მუსიკოსი იყო, ოლილემ თავის გუდას ჩაჰფერა და სტვირზე ლამაზად აათამაშა მოქნილი თითები. მათ ერთმანეთი ძალიან მოეწონათ და საუბრის შემდეგ გადაწყვიტეს ჭირსა და ლხინში ერთად ვიყოთ. ამ ქვეყნის გზებზე ერთად ვიაროთ და ვიხეტიალოთო. ყველგან სადაც მივალთ, სიკეთებ თესოთ. თუ სიავესა და ბოროტებას წავაწყდებით, შევებრძოლოთო. ძალიან გულისამაჩუყებელი და ისეთი მნიშვნელოვანი სიტყვებია. ახლა მე მინდა რომ ერთ-ერთი სქემა შევავსოთ ერთად. ამ სქემას ქვია მკითხველის დღიური. და ის რაში გვეხმარება? როდესაც წიგნებს ვკითხულობთ, ჩვენი გამოცდილება გვეხმარება, რომ უკეთ გავიაზროთ შინაარსი. მოდი ასე დავარქვათ: ტექსტი და მე, ტექსტი და გარე სამყარო. აი ეს სქემა სწორედ ამაზე დაგაფიქრებს. პირველ გრაფაში იწერ მთავარ მოვლენას, მთავარ აზრს, წინადადებას, წინადადებებს ან სიტყვას. ეს შენს ნებაზია დამოკიდებული. ხოლო მეორე გრაფაში უკვე შენი ცხოვრებიდან უკავშირებ ამ ყოველივეს შენი გამოცდილებიდან და ცდილობ, რომ ეს წერილობით ასახო, გადმოსცე. მე პირველ გრაფაში ჩავწერე გუდას ტვირი. გუდას ტვირი ძველებური ხალხური საკრავი არის. და ამ ზაფხულს ონის მხარეთმცოდნეობის მუზეუმში სტუმრობისას ფოტოც კი გადაუღე გუდას ტვირს. როდესაც ამ ეპიზოდში გუდას ტვირი შემხვდა, მე მოვძებნე ჩემს მობილურ ტელეფონში და შენც განახებ ამ ფოტოს. მეორე გრაფაში ჩავწერე წინადადება. ბიჭი მოხეტიალე მუსიკოსი აღმოჩნდა. ერთხელ
ერთ-ერთ ქალაქში, ბრიუსელში აღმოჩნდი და საღამოობით ხშირად ვსეირნობდი. ქალაქის ქუჩები სავსე იყო მოხეტიალე მუსიკოსებით. სხვადასხვა ჟანრის მუსიკას უკრავდნენ. Da ეს ძალიან შთამბეჭდავი იყო ჩემთვის. Როდესაც მოხეტიალე მუსიკოსი ოლილე წავიკითხე, მე გამახსენდა ერთი ფერადკანიანი ბიჭი. Მართალია, ოლილესგან განსხვავებით მას ჟღალი ფერის ჩოხა არ ეცვა და ჭრელი სამოსი ეცვა, მაგრამ ისე გულში ჩამწდომად ღეროდა, რომ ერთი მოხუცი ქალბატონი დადგა და სულ მადლობებს უხდიდა. Მესამე გრაფაში კი მთავარი მოვლენა გამოვკვეთე. Მთავარი მოვლენა ასეთია: პიპას და ოლილეს დამეგობრება. Მე გამახსენდა, მე მყავს ძალიან ბევრი მეგობარი, ბავშვობის მეგობარი და ნამდვილად არ მახსოვს ეს ოთხი გოგონა, როდის დავიმეგობრე, ისე ღრმა ბავშვობაში დაიწყო ჩვენი მეგობრობა. მაგრამ, როდესაც მე-7 კლასში ვიყავი, ჩემს სკოლაში გადმოვიდა ერთი გოგონა და დღესაც მეგობრობთ ჩვენ და პიპას და ოლილეს დამეგობრებამ ჩემი და ანასტასიას დამეგობრება გამახსენა. Ახლა მე მინდა გაპიროვნებაზე გესაუბრო. გაპიროვნება ხატრული ხერხია და შენ ხშირად შეამჩნევდი, რომ როგორ საუბრობენ ცხოველები, ფრინველები, ქვები და რაში გვეხმარება გაპიროვნება. გაპიროვნება გვეხმარება, რომ უკეთ აღვიქვათ პერსონაჟის განცდები. Აი მე დღეს შევეცდები, რომ ვასაუბრო ჩემი ნივთები. თუმცა დრო ალბათ არ მეყოფა და მხოლოდ ამ წიგნს ვასაუბრებ და ძალიან გთხოვ, რომ შენ ეს ყოველივე წერით დავალებად მიიღო. ნივთების ალაპარაკებას ხშირად მიუმართავ ხოლმე ჩემს მოსწავლეებთან ამ მეთოდს. ეს მეთოდი გვეხმარება, რომ წერა ვისწავლოთ. Ძალიან საინტერესოა, რას ფიქრობ შენი ჯინსის შარვალი შენზე, შენი ბალიში, როგორი სიზმრები გესიზმრება და ასე შემდგომ. აი ეს წიგნი, როგორც დაკპირდი გაკვეთილის თავში, დრო დადგა, რომ თვითონ გიამბოს რა დაემართა. Რამდენიმე წლის წინ ცხოვრობდი სოფლად. ერთი პატარა მეორე კლასელი გოგონა მკითხულობდა. ჰამაკში იჯდა, მოიღრუბლა და გაწვიმდა. გოგონამ ჰამაკში დამტოვა, მთელი ღამე მაკანკალებდა სიცივისაგან, ერთიანად გავილუმპე. Дила საბედნიეროდ მზიანი გათენდა, მაგრამ მე მაინც მციოდა. ცოტა ხანში ის გოგონა მოსკუპდა ჩემთან და ერთიანად სველი რომ დამინახა ცხარე ცრემლით ატირდა. ასეთ გალუმპულს მისი ცრემლები რომ მეფქვეოდა, კიდე უფრო მაკანკალებდა. წამიღო და თავის დედიკოსთან მიმიტანა. და მე რაიცით რა ქნეს? გამწურეს, გადამგრიხეს და სულ წყალი მადინეს. შემდგომ ღუმლის ქვეშ შემდეს შეშებზე და რამდენიმე დღე იქ ცხოვრობდი. რამდენიმე დღეში მე გამოვშრი და გავბუთქუნდი და ასეთი ლამაზი გავხდი. ეს რომ აღმოჩინა დედაშვილმა ძალიან გაუხარდათ. Და მას შემდეგ ძვირფას ნივთად მინახავენ ერთ-ერთ თაროზე. Და ყველას უამბობენ ხოლმე ჩემს შესახებ. Მოკლედ რომ შევაჯამოთ ჩვენი გაკვეთილი, გავიცანით არჩილს ლაკაურის ცისფერი ირემი. შევავსეთ სქემა მკითხველის დღიური და ვისაუბრეთ მხატრულ ხერხზე გაპიროვნებაზე. Მე ძალიან გთხოვ, რომ წაიკითხო ეს წიგნი, შეარჩიო ერთ-ერთი ეპიზოდი და შეავსო მკითხველის დღიური, თუმცა სხვა ტექსტებზეც შეგიძლია რომ მოარგო თავისუფლად. დღევანდელი დავალება კი ამგვარია. ასაუბრე შენი რომელიმე ნივთი. Პირველ პირში. საინტერესოა, რას მოყვება შენ შესახებ. დახატე ილუსტრაცია და წაუკითხე სხვებსაც. მომავალ გაკვეთილამდე გემშვიდობები.